Coronavirusma problemele bicheopuna gorel abiturientep. Smatinat iliat schadeps, rom gamot stebis tuism zadebas verastreps, da gargo ulitsulile bebis șetana sitros. Eronuli gamot stebis gaertiene bulitestit, ceata rebis inițiativit gamodis opoziția. Tumca ganat lebisa ministro și amitab zeronuli gamot stebis formatisan tariris sulile bisagetri argani hileba. Corșim scăurebi, abituriente bi eronuli gamostebis formatis gada hedvasa da tarihis shetsvlas sitkhoben. Isini ambobben, rom kveqanashi gamoskhadebuli sagangebo mdgomareobis gabo, gamostebistvis satanadot veghar emzadebian da ganatlebis saministrom mati tkhovna unda gaithvalisinos. Ახალგაზრდები შიშობენ, რომ კორონავირუსის საფრთხე გამოსდებამდე არ გაივლის და მათი დაინფიცირების რისკი საგამოსდო ცენტრებში მაღალი იქნება. Emzadebi online rejimshi, ranu rats ar aris sakmaris imisatvis, ro chemi shedegi eronul gamostebze davdo. Anu ar aris sur qopilias online gaqotilebi, ikiden gamomdinare ro sur qopirod ver axtenen mastavlebi imis gaqeteba, anu ver aqeteben imas sur qopilad, rats mastavles chirdeba eronuli gamostebisatvis. Archivcheshi aris ramdenime adamiani da akiden gamomdinare virusis gavtselebis faktori upo didia. Ასევე ისიც ემატება ამას, რომ ეროვნულ გამოცდას ვერ აბარებთ ისე, როგორც ჩვენ გვინდა და არ გვაქვს ამის საშუალება. ყველაზე კარგი საშუალება ამისთვის იქნება ის, რომ ეროვნული გამოცდები გადაიდოს და ან რაღაც ვადის შემდეგ ჩატარდეს. სექტემბრის დასაწყისში ფიქრობდი ყველაზე მაღალი ქულების აღებას, ნუ ამის მოტივაცია მქონდა, ახლა შეიძლება იმდენად დიდი ცოდნა ვეღარ მივიღო და ვერ ავიღო იმ ქულები ის ქულები, რაც მინდოდა, რომ სწავლის დასაწყისში ამეღო. ამიტომ კარგი იქნება თუ ცოტა ოდნავ გადაიწევს ეს გამოცდების ვადა. Თუ ეს ვირუსი საერთოდ არ აღმოიფხვრა და არ გაქრა, შესაბამისად ეროვნულის გამოცდებში ეს თავშეყრა გამოიწვევს ვირუსის აქტიურ გავრცელებას. ამიტომ ესეც ყურადღება მისაქცევია. Pandemiei დროს გამოცდების ჩატარების რამდენიმე გზას ასახელებენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ თუ მაისის ბოლომდე გაგრძელდება ვირუსის გავრცელება, ეროვნული გამოცდების თარიღის შეცვლა აუცილებელი გახდება. ნაწილი კი განათლების სამინისტროს მოუწოდებს, რომ ყველა საგნის გამოცდა ერთ წესად შეიკრას. ეხლა არის აპრილი და 1 ივლისს არის დაშვებული, ანუ გამოცდები 1 ივლისს იწყება. Თუ 1 ივლისამდე ღმერთმა არაქნას და ეს მდგომარეობა გაგრძელდება და მაისი შუა რიცხვისას თუ გადასცილ და ეს მდგომარეობა, რა თქმა უნდა, თარიღი უნდა შეიცვალოს და მეტის აბიტურიენტებს უნდა მიეცეთ თანაბარი უფლებები იმისთვის და თანაბარი შესაძლებლობები, რომ ყველა მეერთად ერთ სივრცეში, ანუ თანაბარი შეჯიბრებადობის პრინციპით ჩააბაროს გამოცდები. გამოცდების თარიღის შეცვლის მომხრეა რეპეტიტორთა ნაწილიც. მარიკა ტლაშაძე ამბობს, რომ აბიტურიენტები ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე სათანადო ცოდრას ვერ დააგროვებენ და შესაძლოა გამოცდებზე ცუდი შედეგი აჩვენონ. Ჩვენ ჰქონდა საუბარი აბიტურიენტებთან და ვთვლი, რომ არ არის ცუდი აზრი, იმიტომ რომ რეალურად არ იძლევათ ბავშვებს სრულყოფილად ისე, როგორც გჭირდება, ანუ დროის ნათმობის საშუალება, და თავისთავად უკეთესი იქნებოდა, ბუნებრივია, რომ გაითვალისწინო სახელმწიფო მეს და ცოტა მოგვიანებით, თუნდაც აგვისტოსთვის, თუ კი იქნება მისი პირობები, რა თქმა უნდა, იმ დროისათვის გადაიდეს. ნამდვილად კარგი იქნება და საჭირო ბავშვებისთვის მე დამატებით მიხდება. Შევა თუ არა ცვლილებები ეროვნული გამოცდების სისტემაში, ეს ჯერ ცნობილი არაა. განათლების სამინისტროსგან მხოლოდ ის ვიცით, რომ ეროვნული გამოცდების თარიღის შეცვლა არ იგეგმება. თუმცა აბიტურიენტების რეგისტრაციის ვადა გახანგრძლივდება და იგი 30 აპრილს დასრულდება.